ქართველები, რომლებიც ბოდიში კურდღლები ხართ, თქვენ ახართ კურდღლებით. ვინ ქალებზე ლაპარაკობთ? 80% ქალებმა ციხეში ჩასვეს კაცები. ვინ ქალებზე ლაპარაკობთ? აღმაშენებელზე გადით და ბოდიში და ქართველი ქალები როგორ იქცევიან იქა და ქართველ მამაკაცებს არ უშვებენ. თქვენ რა კაცობა გაქვთ? რა კაცობაზე ლაპარაკობთ? ერთი გვაჟბატონები რომ გამოდიხარ, ჩვენო ფიცხები ვართო, ზოგიერთი ტვინდაოზები გამოვიდა და ჩვენო ფიცხები ვართო და ჩვენი ხასიათი ხო უნდა გაიგებთ. მალე გაიგებთ თქვენ სიფიცხეს, რო არც არავინ არ ჩამოვა და თითის რო ლოკვა მოგიწევთ აი საკურორტო ზონებზე. მე რო ჩემ ქვეყანაზე შემტკივა გული თქვენს რაც გინდა ერთი ის გააკეთეთ, მაგრამ ესეთი რამე როგორ შეიძლება რომ აი ამდაგვარ დონემდე მივიდეთ რომ ეს ქვეყანა აი ამას დაემსგავსო. თელ რუსულ მედია სივრცეში, სოციალურ ქსელებში ტრიალებს აი ეს ყველაფერი ფაქტი და ყველაზე უფრო ცუდი ის არის რომ ქართველი კაცი არის გაიგივებული უკვე მოძალადესთან, ქართველი კაცი არის გაიგივებული იმასთან რომ შეუძლია მივიდეს და ცხვირი გაუტეხოს ქალს რა. შედალოცილო მართლა ეგეთი რაღაცა თუ თქვენ მაგის გამკეთებელი ხართ ვიღაცამ რომ საქართველოში ქალს ცოტა ხმამაღლა უთხრას იმაზე ციხეში იჭერენ და ესე იგი რახან რუსი იყო იმისთვის შეგიძლიათ ცხვირი გაუტეხო ხო? თქვენ კურდღლებო თქვენა.